იცით თუ არა რომ გამგებლის კონკურსი დაახლოა, შესარჩევი კონკურსი დაახლოა ხელოვნის განხორციელებას. რა ინფორმაცია გაქვთ ეგრო მითხრათ და თუ იცით ვინ არიან კანდიდატები? ინფორმაცია შეიძლება გავიგე შემთხვევით დახურული სხდომა უნდა იყოს. მე ინგრედიენტები შეცვლილი არ არის, ხალხმა უნდა იცოდეს ვის არჩევენ და ვინ არის და რა არის, ხალხმა უნდა არჩიოს ეს და რა ზეთა მხედველები ასე რომ თქვა. თუ იცით ბოლო ტურში რამდენი კანდიდატია გას, თუ იცნობთ იმ კანდიდატებს? სამწუხაროდ არა. თუ იცით რომ გამგებლის შესარჩევი კონკურსი დაგდება ხელოვნის განხორციელებას? დიახ, ხო, დიახ. ან ის ინფორმაცია მომ ამ შესახებ და თუ იცით ვინ არის კანდიდატები? კანდიდატები დაჭიებინაშვილი არის და მის ყურში კონკურსი ტარდება თუ რა, ანუ ხა ესეც ალბათ იქიდან გამომდინარე პოლიტიკა ჩემგან შორს არის, ასე ვთქვათ. ჩემი საქმიდან გამომდინარე, მივდივარ გაკუთვლები მაქვს თეატრში ვარ, მსახიობი ვარ, ასე რომ ღმერთ მაქნას თელავში იყოს კარგი სიტუაცია, შეთვის მნიშვნელობა არ იქნება გამგებელი. პეტროველი და ნუგზარი ბაჩიაშვილი, თუ უცნობთ რომელიმე მათგანს ან მათ განვლილ საქმიანობას. თუ ხსმენია და თუ გიორგი მეტრეველის, მეტრეველის მენია რაღაცეები. არის კარგი პიროვნება, ახასიათებს დადებითად, სხვა არაფერი არ ვიცი. მადლობთ. თქვენი სახელგვარი რომ მიყვრათ? ნატა პოსტერი. დიდი მადლობა. საქმე იმაშია, როდესაც მომწყობი ვინც არის, ანუ ჩამტარებელი ამ კონკურსსა, იმალება. უკვე კითხვა ზედმეტია. მართალ იყოს, გამოაცხადებდა ყველგან მონაწილეები ნახავ რა კრიტერიუმებით არჩევენ, ან ვინ უნდა იყოს დამოუკიდებელი. ამიტომაც როგორც მიღებული იყო ამ 9 წლის მანძილზე და ესენიც იგივე საკეთებენ არაფერი. თუ იცით იმ კანდიდატების ვინაობა, იმ ორი კანდიდატების ვინაობა, რომელიც დამატებით ტურში მიიღებს მონაწილეობას. ეს არის ერთ-ერთი ბაჩიაშვილი და მეორეა მეტრეველი. ის რამდენად იცნობთ ამ კანდიდატებს მათ მოღვაწეობას წარსვლის და როგორ შეაფასებთ? ეხლა თუ იმ 9 წლის განმავლობაში ამათი მოღვაწეობა მოღვაწეობა ჩაითვლება, აქ ლაპარაკი ცხადია. ასე ესა. საქმე იმაშია, რომ ყველაფერი ისეთნაირად წაიყვანეს ამათ. სათავეში უნდა დააყენონ ის კაცი, რომელიც იმ ძალებს უნდა რომლებიც ეხლა არიან სათავეში. ანუ გასული ხელისუფლებიდან წარმომადგენელი მოწერა. ესე წინ ვერ წავალ. თუ დღევანდელი ხელისუფლება ფიქრობს იმას, რომ ამათ უნდა მიიბაძოს ასეთ მმართველობაში, უბრალოდ თავიდანვე მინდა და უთხრა იმათ, რომ უკვე დამარცხებულნი არიან. აი აქეთ მეხო. ძალიან დიდი მადლობა. იცოცხლე.